გამარჯობა ჩემო კარგებო დღეს რა უნდა მომამზადოთ ის მაგას ეს სმუზი დღეს უნდა მომამზადოთ მილქ-შეიკი ხო ან სმუზი ეგრეც ხქია აბა რა გვაქვს ბანანი გვაქვს ბანანი და ხილის ასორტი ჩემ შემთხვევაშია ქლიავი უკვე დაუჭერი ხალი და ატამი. ატამი. აი, დაუჭერი უკვე და მაყალიც ხო აქვს? ატამი. არ იქნება გემრიელი მიგონი. ატამი. ატამი. თან იგნატუნებსში. так, გვაქვს აი ესეთი ბლენდერი. უნდა ჩავდოთ ეს ყველაფერი ამისივე თასში. ცოტა ოდერძე დავასხათ და იქნება ძალიან გემრიელი, ხო? ორჯი არის. ეს იყო სტურდი, ის როგორი სასარგებლო არძი? ოდე თქვი თქვი. არა, ძალიან ცოტა და ძალიან სასარგებლო იქნება. ეს არის ამისი თასი. ჩავდეთ. მოიცადეთ. დე. დე. ვაფ სოფლის რძე დავასხათ. ცოტა ერთი მოიცადე, მოიცადე დედიკო. დაუშავდა იყოს. ჩავ, გაურია, ბევრი. 150 მილიგრამი საკმარისია. ჩავყაროთ ეს ყველაფერი ნელ-ნელა. ა ბანანი. ბანანი ხო? ოღონდის ბანანი ჯერ არ უნდა. გასუფთავე დაჭერი. ნელ-ნელა ჩაყარე მიდი, ცოტ-ცოტა ყველაფერი და მე შევხედოთ როგორ იქნება. გასუფთავე ბანანს. ჩავდოთ. შაქარი არ უქნათ, არ არის სასურველი, ნუ ძალიან ოდნავ შეიძლება. იმიტომ რომ ბანანი ცხელია. ზედმეტი რაღაცები მოვაცილოთ. აი ხო. კენა. მოდი. მოდი. მოდი, აბა ჯერ ეს ჩავრთოთ. ბანანი. ბანანიც. ბანანა. ბანანა. ბანანი. ბანანი. ხო, მოიცადე ხომ მეტი არ უნდა ჯერ? და. ჩავრთოთ. ვაი. და ვაიო. ეს დედა ჩემის ბლენდერია, ამით. არც ერთხელ არაფერი არ გამიკეთებია. მე არის პატარა რამე ქვაფსავნებ და მოვიდა. მე გაუკეთე. ერთი წუთი დედა მეც არ ვიცი როგორ უნდა. მე ვიცი. აბა ჩავდოთ, ნახოთ რა გამოვა. ო, გონი გამოდის. მე. ერთად. ამოიწემა შეკამზე და ჯეკი სკამზე. ცოტა ხელები ზემოთ მოიცადე. მოწი, სკამი მოწი. მოდი, აბა დამეხმარე. აი ამას დააჭირე. ზემოთ. დაბლა დავიკავოთ. აი აი ტიტი. აი აი აი, მოდი აბა დაიკავე. აბა აბა, კარგად, კარგად, კარგად. აბა ის მეორეზე დააჭირე დაბლა. ავზილოთ კარგად მოდი კიდე კიდე დაბლეთ დავიკავოთ თან და არ გაგვექცეს თასი უ ნახე როგორ აკეთებს და რა გემრიელი იქნება ნახე ნახე უკვე ცოტა ჩავიდა ნელ-ნელა რძე ამოდის გავში ან ერთ დააჭრი ან მეორე შეიძლება არა ორი ეს არ გამოდის გაფიჩდება მომიცი ხა ო ეს უფრო დაჭერე, დაჭერე. დაჭერე, დაჭერე. მოიცადე, მოიცადე, არა, ჯერეს მოიზილოს. მოიზილოთ. აი ეს მოიზილოთ, მოიზილოთ, ცოტა ცოტა მოიზილოთ, მოიზილოთ. და ძალიან გემრიელი იგივე იოგურტი იქნება მე მგონი. როგორ შეხეს? ხო, მაგრამ დროს ასაცილებელი კიდე ერთხელ. ესეთი როდესაც გავაკეთეთ, მაგრამ მაშინ მე მგონი ის გარეშე გავაკეთეთ. ხო, ხო, ის გარეშე. ეხლა ვაკეთებ ძი. და იქნება უგემრიელესი, ხო? ხო, ხარ იქნება. ხო, და ბავშვი იგი არა დედა. შენი
ბავშვებს დავაგემოვნოთ მეორე. რადგან ბავშვები ისე ხილს არ ჭამენ, ძალიან იშვიათად ეს რამეს თუ დაიჭერენ და შეჭამენ. ჯობია რომ მაი ესე ვაჭამოთ. ჩანს სასარგებლოა და საინტერესო და ძალიან ლამაზად გამოიყურება. დამეხმარები? დე ჩაყრი? ჩაყრი. მიდიება ცოტა ჩაყარე სხვადასხვა რაღაცეები. ბალი. არა, ეს არის ქვია. მიდი ატამიც კიდე. ცხალი. ცხალი. ატამი ერთი ცალი. მე ხა შეიძლება დემე. დააჭირო? ხა, დავაჭირო. მოდი ახლა შენ. ბანანი კიდე, ბანანი. მოვიდა მილენა. ბანანი. გამარჯობა ხარ ყველას? გამარჯობა. მოდი აი მას დავაჭირო ზემოდან. ზემოდან. მოდი ხომ დავჭი. ეს ლავანდა დაჭი, დაჭი. სალომეს დაიჭი. მილე კალი. სალომეს დაიჭინა. სალომეს დაიჭინა. არა, უშავს მომიცა ფიცა ფიცა მომიცა დავში. ეცოდე. მე ციტონ მინდა. ბანანი ჩავაგდეთ მის დაჭი. არა, არა. ხომ და ჩანდეს? კიდე კიდე კიდე. ერთი ნაკერი დარჩა ბანანის გარე მეშეც ხავა. ოჩ. აი, მეხმარებიან ბავშვები ძალიან. და გამოვა ძალიან საინტერესო რაღაც ხო? მილე დალია გამრიელი იქნება. მოიცა ჯერ ხარ დავთორე. მოიცა და გავუშვი ერთი წამი, გავუშვი. მოდი კიდე დავამოტოთ რაღაც. ხალი. მოიცა და მოიცა. კლიავი. მოიცა, მოიცა. კლიავია. კლიავია. მოდი ჩაყარე. კლიავი ეს. მოიცა და მოიცა და ჯერ არა. მოიცა და ჯერ არა დედი. ჩაყარე. ერთიც. ერთიც მარტო. ეხა მე. მიდი ზედას დააჭერო. ვიმოჩვენოთ კონტროლს. რომ დავხსნი როგორი გამოდის. აი ესეთი ლამაზი. მილე ზეთა. დაუფრო. ზეთა არის ძალიან გემრიელი იქნება. ნახე იოგურტით. და როგორ ჩვენი გემრიელი იოგურტი. სო, მილენა წავიდა. მე გავიქეცი. მე გავიქეცი. შენც გაიქეცი? ანა ასე წუთნი. აი ძალიან დაგვეცო. ძალიან ძალიან. დავათხელოთ. ცოტა დიხანს მოვურიოთ და ბავშვებს დავუსხავთ. და კიდე ერთი პორციის დაგვრჩათ. ცოტა მინდა რომ უფრო უფრო დავათხელო ბავშვებმა მხოლეს რომ მერე საწოთი ძალიან. აბა ვნახოთ რა გამოგვივიდა ეხლა ჩაუსხავ ბავშვებს ჩიქებში და საწრუპებით მივცემ. აგეს შეხედეთ რა ლამაზია, რა კარგი კონსისტენციაა, მოდით ჩავასხათ. ედე ნახე ფორმით როგორი გავა. ხო, მოიცადე დიდი კონსისტენცია. ეხლა ჩავასხათ. ყველას გავუნაწილოთ თანაბრად. ისო და. ხო, მოიცადე დედიკო. აი ამშავე. ამ გორი ძალიან გემრიელი იქნება. შოდარი უფრო ბევრი იმას. ეი, იმას შეჭამ. თუ დალევ. დავლევ. ამას ჭამაქვია თუ დალევ. ბავშვებისთვის ხილის ერთი წუთი მილენა ხო? დე, ისピურეა თუ მილქ-შეიქია თუ რაც ქვია მოკლედ ის და დიდებისთვის ახლა სიმყავას გავამზადებ ამ ბლენდერით. აი შეხედეთ. ძალიან სასარგებლო იქნება. მე ლობა გასინჯერა მევაკეთე, აბა გასინჯერა დემრიელია. ყველაზე მეტი შენ შეხდა ისედაც. აბა ბავშვი მაგას ხელი ბავშვი ბავშვი არ შენება. ნახე რა გემრიელია, აბა გასინჯე. აი თემუკა შენც. მე არ მიდი.
რატო არ გიყვარს? მე კი მიყვარს. მილე გასინჯი. მე მეორე 22-ლეო. მართლა, მილე, შენი რა იქნება? 22-ლეო. გოგო, შენ დალიე უკვე? თითქმის. სოთა 22-ლეო. არა, 2-ს არა, მოდი ჯერ ერთი ცალი მე მეორე. კარგი? კაი. მელო მიდი ლადალია ნახელა გემლიელია იცილა კარქია. ნახევარზე. ანამ გაგიმზადა. დედალე მე კარქია. ამინდო. რატო? ამინდო. მე დედალე? ნო. კაი. თქვენ რა შრებით აბა? ეე, მილეს და კამის მოეწონათ? ძალიან მიხარია. ეხა დიდებისთვის გავამზადოთ სიყავა. მოდით ახლა კიდევ გავამზადებთ სიყავას. რადგან ჩემს გარდა არავინ არ სვავს. არავის არ უნდა. არ მინდა. აქ ჩავყარე შაქარი და ყავა და რა თქმა უნდა ხსნადი და ცოტა წყალს დავამატებ. ნახოთ აბა რა გამოვა. აი კონსისტენციის გამოვიდა. ცოტა წყლიანია და ცოტა ოდნავ კიდე ალბათ უნდა. ყინულები სამწუხაროდ არ მაქვს ახლა. დავუმატებ ცივი წყალს და ვნახოთ აბა რა გამოვიდა. აი ესეთია. ძალიან გემრიელია. თქვენც ასეთივე გემრიელ დღეს გისურვებთ. იყავით კარგად და ბედნიერად. რა თქმა უნდა, გამოიწერეთ ჩემი არხი და თუ დააკვირდით, არხს შეუცვალეს სახელი. დავარქვი როგორც მინდოდა ანა და ბავშვები ვლოგს. იმედია ეხლა უკვე უფრო ყურებადი იქნება, რადგან ვლოგს დავარქვი და ეცოდინება ხალხს, რომ ვლოგებია და არა სხვა რა. ანუ ზოგს ეგონა, რომ დაუშვათ უცხოური არხია. ეხლა კი ზუსტად ეცოდინებათ, რომ საქართველოში ვართ და აქედან ვიღებთ ვლოგებს. ამიტომ ვიყურეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი, გემრიელად მიირთვით და კარკასიაზე დადგებით. აბა, დროებით!